მოგესალმებით ტარო სამყაროს სტუმრებო, ტარო სამყაროს გამომწერებო. ვისაც არ გამოგიწერიათ ჩვენ ჩემი არხი, გამოიწერეთ რომ არ გამოგჩეთ პირდაპირი ჩართვები და აგრეთვე ჩემს მიერ ატვირთული ვიდეო, საჯარო ვიდეო გაშლები. ესე იგი, ჩვენ საუბარი გვექნება დღეს ასეთ თემაზე: როგორი ამინდი იქნება თქვენს ცხოვრებაში? ანუ გთავაზობთ ერთი თვის პროგნოზს. ვნახოთ აბა რას გირჩევთ ტარო. ტაროს კარტს გავშლი სპეციალური სქემის მიხედვით და აი ამ სქემაზე იქნება განლაგებული შემდეგი შეკითხვები. ამ ერთ თვეში თქვენი გუნება განწყობილება, როგორი იქნება თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა, პირადი ურთიერთობა, თქვენი ადგილი ამ პირად ურთიერთობაში, მესამე ფინანსები, მეოთხე რა გშველით ზოგადად პირად ურთიერთობაში ცალკე, ფინანსებში ცალკე, მეხუთე თქვენ როგორ უნდა იდგეთ აი ამ სიტუაციაში, თქვენი ადგილი, ანუ რას გირჩევთ ტარო. ტაროს კარტი გაიშლება მხოლოდ ერთ ვარიანტად. ვინც ნახულობს აი ამ ვიდეოს, თუ ეს ვიდეო რეზონირდება, ესე იგი თქვენს არსებულ სიტუაციასთან, ესე იგი სწორად ამგირჩევიათ ეს კონკრეტული ვიდეო. ხოლო თუ არ რეზონირდება, მაშინ ეს ვიდეო თქვენთვის არ არის. პირველი, თქვენი ემოციური, ფსიქოემოციური განწყობა ერთი თვის განმავლობაში. თქვენი ფსიქოემოციური განწყობა, აბა ვნახოთ როგორი იქნება. თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა არის ძალიან წინააღმდეგობრივი, რაღაც ცოტა ნეგატიურად ხართ განწყობილი. არ ვიცი რა არის ამის მიზეზი, ამიტომ რომ ჩვენ ახლა ვშლით მომავალზე, ასე ვთქვათ, და ამის წინ რა მოხდა, ჩვენ ამას არ განვიხილავთ. აბა ვნახოთ პირადი ურთიერთობა როგორი გაქვთ, იქნებ აქედან გავიგოთ თქვენი ნეგატიური განწყობის მიზეზი, თქვენი პირადი ურთიერთობა, პირადი ცხოვრება. თქვენი პირადი ურთიერთობაც აი ასეთია, რომ თქვენ ხართ ესე იგი, თქვენ ხართ დამოკიდებული ადამიანზე, რომელსაც როიტყვიან, აი უყურებთ თვალებში, რომ რა, ესე იგი, რა სიმძაფრით თუ რა დოზით გამოიმეტებს ეს ადამიანი სიყვარულს თქვენს მიმართ. ურთიერთობა მართლაც არის აი ასეთი, თქვენ შორის რომელიღაცა არის უფრო ძლიერი, ანუ წამყვანი ამ ურთიერთობაში. სავარაუდოდ არის წამყვანი ქალბატონი. ქალბატონია წამყვანი ამ ურთიერთობაში. და ესე იგი, მამაკაცი უფრო სუსტ როლს თამაშობს. მოდით აბა აი აქვე შევეკითხები, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა. შეგახსენებთ, რომ ეს არის ერთადერთი ვარიანტი და ჩვენ საუბრობთ მომდევნო ერთი თვის პროგნოზ, ანუ როგორი ამინდი იქნება თქვენს ცხოვრებაში, ზოგადად ერთი თვის განმავლობაში. და ახლა ვსაუბრობთ პირად ცხოვრებაზე. აი აქ არის, ესე იგი, ამოვიდა მესამე კარტი, სადაც ჩანს, ესე იგი, ლამაზი ურთიერთობა და საუბარი ამ ლამაზ ურთიერთობაზე. მე ვერ გეტყვით, რომ აი ამ კარტის მიხედვით ეს მამაკაცი თქვენთან გამუდმებით თქვენთან არის. ანუ როგორ არის, იცით, დიდი პერსპექტივა, რომ ეს მამაკაცი წავიდეს რაღაცა პერიოდი ან სულ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აბა ვნახოთ თქვენი განწყობა ამასთან დაკავშირებით, როგორია თქვენი განწყობა ამასთან დაკავშირებით. თქვენი განწყობა ამასთან დაკავშირებით არის ძალიან ესეთი, როიტყვიან, თქვენ გაქვთ მიზიდულობა, როგორ გითხრათ, აი სექსუალური დამოკიდებულება აი ამ მამაკაცთან და გრძნობები,
გრძნობები, ცეცხლოვანი მიზიდულობა გაქვთ თქვენ აი ამ მამაკაცთან. Ცეცხლოვანი, როგორ გითხრათ, აი ენერგია, სექსუალური ურთიერთობა არის ძალიან მაღალი. მიზიდულობა თქვენ შორის არის ძალიან მაღალი. Შემდეგ მესამე ფინანსები, აბა ვნახოთ. ფინანსები. ფინანსებში ძალიან ისეთი მდგომარეობა გაქვთ თქვენ ამ ეტაპზე, რომ არ იცით როგორ მოიქცეთ. ვნახოთ, აბა როგორ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან. ვნახოთ. ერთი თვის განმავლობაში არაფერი არ იცვლება ჩემო კარგო. არის გაუგებრობა, რაღაც ძალიან ისეთი ქაოსი, ძალიან ნერვიულობა. ნერვიულობა, თუ როგორ გამოხვიდეთ აი ამ გამოუვალი მდგომარეობიდან, რაც ეხება ფინანსებს და კარიერას. რაკშველით, აბა ვნახოთ, რაკშველით, შველით თქვენი დაუ ის როგორ იცით, აი უტეხი ხართ, უტეხი კი არა, არეპუებით მდგომარეობას, გაჭირვებას არეპუებით, თქვენ მაინც თქვენს ასაკეთებთ, რაც ძალიან კარგია, ხართ რწმენით და იმედით ახსავსე და როიტონ აწვევით საქმეს და აი თქვენი ინტერესების მიხედვით ცდილობთ, რომ წარმართოთ საქმე. ხო, რა შეიძლება, მინდა მე ახლა კიდევ დავუბრუნდე პირად საკითხებს. ანუ მე აქ შევჩერდი, რომ თქვენ შორის არის ძალიან ისეთი ურთიერთტოლვა, რაღაც სასწაული, ძალიან დიდი. მაგრამ თქვენ არ ხართ ამ ურთიერთობით მაყოფილი, რამდენადაც ყოველთვის ერთად არ ხართ. თქვენ შეგიძლიათ დაუსვათ საკითხი ამ მამაკაცს და გადაწყვეტთ. აბა ვნახოთ საკითხს, რომ დაუსვათ, აი ერთად ყოფნის თაობაზე. რას გიპასუხებთ? აბა ვნახოთ, რას გიპასუხებთ, როგორი იქნება რეაქცია. რეაქცია იქნება ასეთი, რომ ის ჩაფიქრდება, გადგება და ცოტა არ იყოს, ჩაუღრმავდება ამ თქვენს ურთიერთობას. რაღაცა ფიქრი ჩანს მისი, არასასიამოვნო, არასასურველი, რომ არ იცის აღნიშნულ სიტუაციაში როგორ მოიქცეს. ამ დროს სჭირდება მას კიდევ როიტყვიან მეტი სითბო, მეტი სიყვარული, რომ დაინახოს გესმის თქვენგან და დაემან, ესე იგი, მოიხედოს უკან, რომ მისთვის ეს არ არის, რა ქვია, დასრულებული ეს ურთიერთობა და რომ მას შანსი აქვს, რომ გაგრძელდება უფრო მშვიდობიანად და უფრო წყნარად ეს ყველაფერი. და ასეც იქნება პერსპექტივა არის თქვენ ცხოვრებაში, რომ ამ მამაკაცთან თქვენი ურთიერთობა კარგად აეწყოს. მოდით აბა აქვე შევეკითხები, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ ოჯახი შექმნათ აი ამ მამაკაცთან. აბა ვნახოთ აბა. ო, ნახეთ რა სასწაულია, მართლაც გაქვთ დიდი პერსპექტივა ჩემო კარგო. უბრალოდ რაღაცა ბრძოლა საჭირო, აი ამ მამაკაცის როიტყვიან, აი გონზე მოყვანა საჭირო. უნდა დაინახოს მან თქვენი აი ეს დიდი სიყვარული, თქვენი პოზიტიური დგომა მის მიმართ, გესმით, რომ მან გაბედოს ეს ნაბიჯი. და მოდით, საინტერესოა რა აკავებს ამ მამაკაცს, რომ გადადგას ეს ნაბიჯი. თუმცა ისედაც გიჩანთ თქვენ, რომ აი ამ პოზიტივით და მეტი სიყვარულის გამოჩენით თქვენ შეგიძლიათ, რომ ეს მამაკაცი თქვენკენ მოადრიალოთ. მოდით აბა, რა აკავებს ამ მამაკაცს, ნახოთ რა ან ვინ რა უშლის ხელს, რომ თქვენთან უშო დააკანონოს ცოლქმრული ურთიერთობა. რა უშლის ხელს? არაფერი არ უშლის ხელს ჩემო კარგო. ანუ შეიძლება ფინანსური მდგომარეობა, მაგრამ აქ უფრო სხვა რაღაცა. აქ ეს მამაკაცი მიჩვეულია უბრალოდ თქვენთან, აი ასეთ ძალიან მსუბუქ ურთიერთობას, ვიტყვი, მარტო გართობის დონეზე ურთიერთობას არის მიჩვეული. და არ უნდა რომ გამოვიდეს უბრალოდ აი ამ გართობიდან და როიტყვიან, არ უნდა რომ ოჯახში ჩაებას. გესმით, არ უნდა რაღაც აი ცოლქმრული უღელი, არ უნდა, თითქოს აი ეს აფთხობს. გესმით, თითქოს ეს აფთხობს. მაგრამ ამას კიდევ გეუნებით, ეს თქვენზეა დამოკიდებული, უშო მსუბუქეთ სიტუაცია, გაესაუბროთ, მეგობრულად დაუდექით, მეტი სიყვარული დაანახეთ, მეტი სითბო და ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენ გნებავთ.
რაც შეეხება ახლა ფინანსებზე გადავედეთ ისევ. ფინანსები ფინანსებში რაღაც არ არის კარგი სიტუაცია ფინანსებში. როიტყვენ ახლა ამ ეტაპზე თქვენი საქმე არის გაჩერებული, რასაც ხელს უწყობს რაღაცა ნეგატიური, როიტყვენ სიტუაციები. ნეგატიური სიტუაციები შეიძლება სიტუაციაც, შეიძლება ადამიანების მხრიდანაც რაღაც ხელის შემშლელი ფაქტორებია ყოველ შემთხვევაში, რაც ხელს უშლის თქვენს ფინანსურ წინსვლას და წარმატებას. აბა მოდით ვნახოთ, რა სიტუაცია უშლის ხელს, ან ვინ უშლის ხელს. დიახ, ესე იგი, გამოხვალთ თქვენ ამ მძიმე სიტუაციიდან, აუცილებლად გამოხვალთ, მაგრამ რომ გითხრათო დღეს დახვალ, ეს არ მოხდება. რაღაცა დრო იქნება საჭირო და ყველაფერი დალაგდება. იცით, რაღაცა ტრანსფორმაციას განიცდის აი ეს პროცესი, თქვენი კარიერული წინსვლა, თქვენი ფინანსები, რაღაც განვითარებას განიცდის, რაღაც დროში იწელება ეს განვითარება, მაგრამ აუცილებლად აღწევთ რაღაც წარმატებას. ამისათვის თქვენ გაქვთ სამყაროსგანაც თანადგომა, რაც ძალიან ბევრს ნიშნავს შემოკარგო. ხო, და კიდე ვიცით რა გიწყობთ ხელს, რომ თქვენ არ ღრით ფარხმალს, რომ თქვენ პირიქით უფრო მეტი ენთუზიაზმით, მეტი ხალისით, მეტი იმედით, რომ ყველაფერი კარგად იქნება და მართლაც ყველაფერი კარგად იქნება. ჩემო კარგო, თქვენ იმხელა ენერგიას დებთ ამ საქმეში, ფინანსებში, რომ სხვანაირად არ შეიძლება. ხო, აი ასეთი სიტუაცია იყო პირად ცხოვრებაში, ფინანსებში, კარიერული თვალსაზრისით. მე მგონი საერთო ჯამში ჯერ იცით რა არის, ჯერ არასასიამოვნო, არასასურველ რაღაც პერიოდებს გადიხართ, მაგრამ ყველაფერი ბოლოს ისე მთავრდება, როგორც თქვენ გინდათ. ეს პირად ცხოვრებაში ასევე ხდება ფინანსებშიც. თუმცა თქვენი დიდი ძალისხმევით, გესმით? დიდი შრომით და დიდი ძალისხმევით. რას იზავთ? ზოგს ძალიან ადვილად მოსდის რაღაც სიკეთები, ზოგს დიდი ძალისხმევით. თქვენ შემთხვევაში აი ეს ძალისხმევა დაგჭირდებათ, როგორც კარიერაში, ასევე პირად ცხოვრებაშიც. და რაც შეეხება თქვენს ახლანდელ მდგომარეობას და საერთოდ ეს მთელი თვე იქნება ძალიან ისეთი ნეგატიური. და მოდით აბა ვნახოთ, მე ახლა მაინტერესებს, ესე იგი, აი ეს ერთი თვე 30 დღეა, ხო? აი მომდევნო 30 დღე ცალ-ცალკე განვიხილოთ აბა. 30 დღე, პირველი 10 დღე, რა მოხდება პირველ 10 დღეში? ეს პირველი 10 დღე. მეორე 10 დღე. და მესამე 10 დღე. ანუ მთლიანობაში 30 დღე. პირველი 10 დღე. პირველი 10 დღე ასეთია. პირველ 10 დღეში ასეთი რაღაცები ხდება. თქვენი პირადი ცხოვრება ჩანს, აქ შემოკარგო ძალიან ისეთი სექსუალური ურთიერთობა, ძალიან როგორი სიყვარული, ფიზიკურ დონეზე ურთიერთობა, ცეცხლოვანი ურთიერთობა, ძალიან ისეთი ტემპერამენტიანი, ესეთი. და იცით რა არის? აი აქედან უკვე იწყება რაღაცა ამბები. აბა ვნახოთ, ეს უკვე შუა პერიოდია იმ 30 დღის, ანუ ესე იგი 11 რიცხვიდან, 11-დან 20 რიცხვამდე, 20 რიცხვის ჩათვლით. თქვენ გელოდებათ რაღაც ახალი ამბავი, აუცილებლად ახალ ამბავს გაიგებთ და ეს ამბავი, იცით როგორი ამბავი იქნება? რომ ზოგადად ძალიან ბევრი ვინმე გაიგებს და თქვენთვის განსაკუთრებით სასიამოვნო იქნება და სასურველი
ეს ამბავი. შემდეგ ხდება რაღაც ინფორმაცია დაფარული, აბა ვნახოთ რითი თქმა უნდა ამ ინფორმაციას. რაღაც ამბებს იგებთ, მოკლედ აი ამ უახლოვეს 30 დღის განმავლობაში რაღაც ამბებს იგებთ. აბა რა ამბავი უნდა იყოს, აქ ვნახოთ. აქ არის რაღაც თითქოს სასამართლოსთან არის დაკავშირებული, რაღაცა იურიდიულ რაღაც ფურცელთან არის დაკავშირებული ეს ამბავი, რასაც დიდი ხანია თქვენ ელოდებით, დიდი ხანია ელოდებით. და აბა მოდით ვნახოთ, როგორ გადაწყდება ეს, მიიღებთ საბოლოოდ ისეთ პასუხს, როგორც თქვენ გინდათ. ისეთ რა რაღაც ამისათვის თითქოს რაღაცა მატერიალური უნდა გაიღოთ, რაღაცა ფული უნდა გაიღოთ, გესმით? და ამ ინფორმაციასაც მიიღებთ თქვენ. რამდენი უნდა გაიღოთ, ასე ვთქვათ. მაგრამ თქვენ როგორც ვთქვით, ფინანსური მდგომარეობა ცოტა ისეთი გაქვთ უახლოვესი სამი თვის განმავლობაში. და აი ამ უახლოვესი სამი თვის კი არა, და 30 დღის განმავლობაში. და ესე იგი ამ 30 დღის ბოლო 10 დღე როგორი იქნება? ბოლო 10 დღე, აი ამ უახლოვესი 30 დღის განმავლობაში, ბოლო 10 დღე იქნება ყველაზე გამონათებადი, ასე ვთქვათ, ყველაზე კარგი და მშვიდობიანი. ანუ დიდი პერსპექტივაა, რომ გადალახოთ აი ეს ყველაფერი ისე, როგორც თქვენ გინდათ. და უკვე ამის, ესე იგი, ნახეთ როგორია. ნახეთ, აი ეს გამოსვლა, აი ამ ჩიხიდან გამოსვლა, ბედნიერი კარტი. მე მინდა აი ეს გადაიღოთ თქვენ და შეინახოთ თქვენს მობილურში და გქონდეთ როგორც აი ძალიან პოზიტიური ინფორმაცია, რომ იმუშაოს ამ ინფორმაციამ თქვენს ცხოვრებაში. და არა მარტო ეს, აი ესეც ეს არის სურვილების ასრულება, გამონათება და მყარი ნიადაგი. და რაც შეეხება ეხლა ამას, აბა რისი თქმა უნდა ეხლა აი ამ კარტს, რომელიც გამოჩნდა, რო იტყვიან ამ 30 დღის ბოლოს გამოჩნდა, რისი თქმა უნდა რაღაცა პრობლემა გადადის იქითკენ. აჰა, რაღაცა პრობლემა ჩნდება, ჩემო კარგო. ეს უფრო არის ფსიქოლოგიური პრობლემა, ემოციური რაღაცის გამო, რაღაცა პრობლემა შეგექმნებათ. და ეს პრობლემა პირდაპირ ემოციებზე იმოქმედებს. მოდით აბა ძალიან ისე მოკლედ, აბა ესე იგი, ეს ხო 30 დღის გაშლა იყო. აბა დაუშვათ აი მე-40-ე დღეს, 30-დან 35 დღემდე. აბა რა სიტუაცია გელოდებათ, აბა ვნახოთ. 30-დან 35 დღემდე სიტუაცია არაფერი ისეთი, უბრალოდ პირად ცხოვრებაშია რაღაც პრობლემა იქნება, პირად ცხოვრებაში ისეთი სერიოზული არაფერი. ცოტა რაღაცაზე დაფიქრება მოგიწევთ, ჩემო კარგო, დაფიქრება. და ცოტა ეს ემოციურად მოქმედებს თქვენზე. აი აქაც ამოვიდა რაღაც აი ესეთი, თქვენს პირად ცხოვრებაში ამოვიდა აქაც ესეთი რაღაცა კარტი, რომ ხართ ძალიან კარგად ერთმანეთთან, მაგრამ შემდეგ, ხო, შემდეგ რაღაც ინფორმაციას გებულობთ არც ისეთ სასურველს. და აი ეს რასთან არის დაკავშირებული, აბა ვკითხოთ, რასთან არის დაკავშირებული ეს არასასურველი ინფორმაცია? აბა ვნახოთ, გოგოებო, ვნახოთ. ეს არის დაკავშირებული ორი ადამიანის ურთიერთობასთან, სავარაუდოდ თქვენსა და მას შორის ურთიერთობასთან არის დაკავშირებული. და როგორი ამბავია ეს? ვნახოთ, როგორი ამბავი. იცით, ეს ამბავი ეხება პირდაპირ აი ამ მამაკაცს, პირდაპირ ამ მამაკაცია ეს ამბავი. აბა ხომ არ ჩანს შემთხვევით ისაა ქალბატონი ხომარჩანს მის ცხოვრებაში, სხვა ქალბატონი ხომარჩანს მის ცხოვრებაში? აბა ვნახოთ,
სხვა ქალბატონი ხომ არ ჩანს მის ცხოვრებაში. იცით რა არის, აი სხვა ქალბატონთან ამ ეტაპზე, აი რასაც თქვენ გაიგებთ ხომ ინფორმაციას, უკვე დასრულებული იქნება. ეცე გაიგებთ კიდევაც რომ სხვა ყავდა, მაგრამ იმასთან ექნება დასრულებული აი ეს საცხოვრულო ურთიერთობა. ასე რომ შემოკარგო იცით რა არის, თქვენთან იქნება, აბა ვნახოთ აბა მისი განწყობა თქვენს მიმართ. იცით რა არის, თქვენ ხართ უფრო ამ ურთიერთობაში წამყვანი და ძლიერი, გესმით? თქვენზეა ბევრი რამ დამოკიდებული ამ თქვენს ურთიერთობას, როგორ წარმართავთ თქვენს ურთიერთობას, მხოლოდ თქვენზეა დამოკიდებული. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ გაიგებთ, რომ თქვათ მას სხვა ყავს, სხვა ქალი, თქვენ მაინც შეგიძლიათ, რომ ის დაიბრუნოთ. აი რაღაც აი ასეთი სიტუაცია ამ 30 დღის პროგნოზი, ასე ვთქვათ, აი ასეთი ძალიან ისეთ თითქოს მთელი ცხოვრება ჩანს ადამიანის წყვილების და ფინანსური კარიერული ამბები. შეიძლება ითქვას, რომ ნამდვილია ისეთი პროგნოზია. Ну, визедац резонирда эс информация, мисთვის არის ეს ვიდეო, визедац არეზონირდა, მისთვის არ არის და გადადეთ სხვა ვიდეოზე, ჩემო კარგებო. ხო, აი აქედან კიდევ რა კარტი შეიძლება ამოვიღო? აი აქედან შემიძლია ამოვიღო აი ეს კარტი, რომლის ინფორმაცია მათ სასურველია რომ იმუშაოს. გადაიღეთ და შეინახეთ. ხო, აი ესეთი კარტი. ხო, დანარჩენი, რა ვიცი, აი ესეთი ზოგადად მშვიდობიანი კარტია, ზოგადად მშვიდობიანი კარტი, არაფერი ისეთი სირთულე აქ არ არის. აი ესეთი იყო ეს ვარიანტი და განვიხილეთ 30 დღის პროგნოზი, ასე ვთქვათ, ამინდით თქვენ ცხოვრებაში, როგორც პირა ცხოვრებაში, ასე კარიერაში. ასევე კარიერაში. ხო, აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ეს იყო საჯარო გაშლა, ერთი ვარიანტი 30 დღის პროგნოზი, ასე ვთქვათ, და ეხება მხოლოდ ერთ ადამიანს, ვინც ამოირჩევს ამ ვიდეოს. თუ ეს რეზონირდება თქვენს არსებულ სიტუაციასთან, ეს ვიდეო იქნება კონკრეტულად თქვენთვის და თუ არ რეზონირდება, არ იქნება შესაბამისად თქვენი. ხო, და რა შეიძლება პერსონალურ გაშლებს? გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლის სეანს, რაც არის ფასიანი. თქვენ შეგიძლიათ დამეკონტაქტოთ მე, ვიდეოს ქვემოთ არის მითითებული ჩემი ტელეფონის ნომერი. ჩვენ გავშლით ტაროს კარტს პირდაპირ ონლაინში, ვიქნებით მარტო მე და თქვენ. ეს მოხდება WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით ან Messenger-ში. თქვენ დასვათ შეკითხვებს, ხოლო მე ტაროს მეშვეობით გაგცემთ პასუხს. აი ასეთი ტაროს გაშლა არის უფრო ზუსტი ინფორმაციულად, ვიდრე აი ეს საჯარო გაშლები. ვინაიდან მე თქვენ ვერც ხედავთ, ვერც თქვენი არ თქვენი ხმა მესმის და ენერგოინფორმაციული კონტაქტი რო იყვიან აი ამ საჯარო გაშლებში არ არის ისეთი, როგორც შეიძლება იყოს მაგალითად აი პირისპირ პერსონალური გაშლების დროს. გესმით? ხო. ასე რომ გამოიწერეთ ტაროს სამყაროს არხი და მე კონტაქტეთ, გავშალოთ ტაროს კარტი, დავუსვათ შეკითხვები და ვნახოთ რა ვიპასუხებს ტარო. დაგემშვიდობებით შემოკარგებო, გისურვებთ ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას, წარმატებებს, როგორც პირა ცხოვრებაში, ასევე კარიერული თვალსაზრისით. მომავალ შეხვედრამდე. და კომენტარეთ ვიდეო, მომწერეთ შეკითხვები და ასე შემდეგ. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.